ასე გავიგე. არ გაიგე, კი არ წეღა როგორ თქვი ისე თქვი. ასე გავიგე რომ ატეხილზა თუ ნიავკას დაასელებო სალიას. ოღონდ ახლა ერთ ამოუცა. ხო ამოუცა და დილი და საღამოდე მამალი არ ეკარება. აი ეს დაალაგებული არის ეს ვითხარი. მოკეთე და შენ ეკარები ახლა რაცა მამალი. არ შეიძლება ეკარები, ოღონდ ბენზინიანი ბუტელი თუ აქვს. აუ რა სიტყვები არა. ვიდეოს ვიღებ. აა აღარ მახსოვს. რა გახსოვდა ფოტოაპარატი დავიმახსოვრებდი შენ ზღაპარს? რატო ბიჭო ზღაპარი გავიგე ეს ერთი და ზღაპარი არ უცხო რაღაცას ყვები შენი იმის რა ქვია? ხორი ნახე თუ გითხრეს. რომელი ხორი გას? სტოიკაზე. ხორი ჩემი თვალით ნახე და ცხენი მითხრეს. შენ მე ისფე მარ. სატო არ გადავიღეთ ძროხები რო იდგე მუხლამდე. მე რა რო იდგე მუხლამდე რა ძროხამ არის ის სურვა და არ შედის. რატო არ შეცურა ყავს? არის დასალევა შევიდა და არა ჯოგად იდგენ ერთ ხელოდა და იმით რა ხელოდა წასავდეთო არა მუხლამდე წყალიში წასავ არა არის ესეც ხე ხარო იქი ბუჯო გრილდებოდნენ და რატო არ ბანაობდნენო ეხა რომელი ძროხა გინახეო ბანაობდეს ანუ რატო არ წაიღეს კიდე არა ეს არა თან ზურგზე უნდა იბანაოს ძროხა ეძუძუ რა მოხრის ეს ტრიფს ესე ალაზანო და ალაზანო